Sakartveloshi meore business konferentsia Sakartveloshi ganakhlebadi energiis ganvitarebas daetmon. Energetikis sferos zarmadgelebma aghnishnul sektorshi arsebuli gamoch'oebi da problematuri sakitkhebi ganikhiles. Energetikis ministris moadgelis Mariam Valishulis ganchadebit kerzo sektoris mkhridan ganakhlebadi energiit dainteresoba mzardia. Chven energetikuli politikis mtavari mimartuleba soredats aris hidroenergetikis ganvitareba rogorts Resur am ganakhlebad resurseb shoris qolaze konkurentuli am etapistvis, magram imets vitovebt rom teknologiebi igive kharis sadgurebis mshenebulobis mzis energiis ganvitarebis da kidev sva ganakhlebadi energiis biomasa zalyan saintereso mimartuleba aris da ase vtkat shesabamisat sheudzlia mnishnoloni rolis tamashi energetikul bazarze, amito vfikrobt rom ganakhlebadi energia is aris qolaze subta am shemtkhovashi energia romlis resursis sakartvelos gaachnia da ekhla gvinda rom kidev upro metat კონკურენტული გავხადოთ და საინტერესო გავხადოთ ის სამართლებრივი სივრცე, რომელიც რეალურად ინვესტიციებს მიმართავს ამ მიმართულების განვითარებას. PASHA ბანკი ეკონომიკის სხვადასხვა სექტორთან 2013 წლიდან თანამშრომლობს როგორც ბანკის კომერციულმა დირექტორმა გოგა ჯაფარიძემ აღნიშნა. PASHA ბანკისთვის ენერგეტიკის სექტორის განვითარება ერთ-ერთ პრიორიტეტულ და საინტერესო მიმართულებას წარმოადგენს. განახლებადი ენერგია ძალსახაც საინტერესო ბიზნესისთვის, თუ დააფუძნებთ ჩვენ დასკვნას იმაზე, რამდენად დიდი ინტერესია დაფინანსებისადმი. ძალიან შეეხება ჩვენთან მოდიან პოტენციური კლიენტები, ვისაც სურთ დაწყება ბიზნესის მიმართულებით. მათ აინტერესებს როგორ ფინანსდება ამ ტიპის ობიექტები. Როგორც მაგრულებელი გარემო არსებობს ასუნელ უდენის მომავალში ამ სექტორიდან. მოთხოვნა ცალსახად არის, ასევე არის ალბათ სექტორის მხრიდან მზაობა მათი პროექტები დააფინანსოს, შემოფერხებელი ფაქტორი დღეისათვის არის ხარისხიან პროექტების დეფიციტი. Თუ პროექტი სწორადაა დაგეგმილი, სწორადაა შეკრული, ასე ვთქვათ, ალბათ სექტორის მხრიდან დაფინანსებას პრობლემა არ იქნება. Vitingrumi PASHA ბანკის მიერ ინიცირებული პროექტია სხვადასხვა ინდუსტრიაზე ფოკუსირებული ბიზნეს კონფერენციების ციკლი სფეროს წარმომადგენლებისთვის ახალ პლატფორმას ქმნის. Regionul Liganul Tarbisa da infrastructurii sa ministros gaertiena bulit al mamaragebis compania